შევარჩი არაჩვეულებრივი სტუმარი ბატონი ვახო მეგრელიშვილი გირჩის ერთ-ერთი სახე და ლიდერი. მოგესალმებით ბატონო ვახო და მადლობა რომ ხართ დღეს ჩემი გადაცემის სტუმარი. გამარჯობა, დიდი მადლობა მოწვევისთვის. გილოცავთ ახალ წელს, შობას, ყველაფერს, გასულს გილოცავთ და წარმატებულ წელს გისურვებთ თქვენს და თქვენს მაყურებლებს. დიდი მადლობა. გადაცემის მეორე ბლოკში გვყავს ბატონი გიორგი ფხაკანძე, რომელიც აი ომიკრონის ბოლო სიახლეების შესახებ რაღაცა ინფორმაციას მოგვაწვდის. Ну, რო გავარჩიოთ ტყუილი და მართალი, თუმცა საინტერესოა თქვენ როგორ დამოკიდებულება გაქვთ თვითონ COVID ვირუსთან დაკავშირებით, აი ახლა მითუმეტეს აი ახალი შტამების პერიოდში მინდა რომ ამაზეც გააკეთოთ კომენტარი. ვიცი რომ რაღაც ევროპის გადაწყვეტილებას არიწონებთ, როგორც ვიცი, ოღონდ არ ვიცი ხა რამდენად სწორად მაქვს ეს ინფორმაცია. რაც გულისხმობთ? ის იმას რომ მაგალითად რაღაცა აპირებენ რომ მოხსნან ეს COVID პასპორტები თუ არ ვცდები. მე მოკლედ არ ვიცი, მე შემიძლია გითხრათ ჩვენი პოზიცია, იმიტომ რომ მასეთი ის არ გაქვს კომენტარი არასდროს არ გამიკეთე ბევრ რაღაცასთან შედარებით. ზოგადად ჩვენ გონია რომ ბუნებრივია ხა კოვიდი რაღაცა სიახლეა კაცობრიობის ისტორიაში, ხა პირველად ხდება რომ ესეთი მსოფლიო პანდემია გვაქვს და მთელი სამყარო არის ამას ჩართული, მაგრამ ჩვენი აზრით მთავარი პრობლემა იმაში მდგომარეობს, რომ ჩვენი რეაქციით ამ ვირუსზე უფრო მეც ვაშავებთ, ვიდრე თავად ამ ვირუსს შეუძლია დაგვიშავოს. ანუ ჩვენ ვინ ზოგადად? ჩვენ ადამიანები, საზოგადოებები, რომელიც შემდგომში ფაქტობრივად მთავრობას ვაძლევთ განუსაზღვრელ ძალაუფლებას, თითქოს იმისთვის, რომ მან საშიშროებისგან ანუ ვირუსისგან დაგვიცვას და ამ დროს არ ფიქრობთ იმაზე, რომ ვირუსისგან დაცვა ფაქტიურად შეუძლებელია, მთავრობას არ შეუძლია ამის გაკეთება და ის შეზღუდვები, რომელსაც ის გვიწესებს, კიდევ უფრო ამძიმებს ჩვენ მდგომარეობას, ანუ კონკრეტულად ვიძახი უფრო კონკრეტულად საქართველოს მთავრობას გულისხმობს. ყველას, ზოგადად ყველა მთავრობას გულისხმობს, სადაც იმ განსაკუთრებით იმ ქვეყნებში, სადაც აი მაგალითად აი ერთი და იგივე შეზღუდვა მდიდარი ქვეყნებისთვის და საქართველოსნაირი ქვეყნებისთვის, გიორგი, ერთნაირად მძიმე არ არის. მაგალითად, სადაც 15 ჯერ რომ დიდარია საზოგადოება, მას აქვს თავისი თავს მიცეს ფუფუნება, იმის საშუალება, რომ ეს ფუფუნება მიცეს თავის თავს და ფეხი ფეხზე გადაიდოს და რაღაცა პერიოდი ასე თქვა დაელოდოს, ხო? ანუ თუნდაც ცდებოდეს. მაგრამ როდესაც საქართველოს ნაირ ქვეყანაზე ვლაპარაკობთ, ღარიბ ქვეყანაზე, ასეთი ლოკდაუნები, რომელიც გამოგაცხადეს და ეხლაც კიდე უამრავი რაღაც, ხო იცით, ახლა ეკონომიკა რამდენად დაზარალდა და რამდენი ვალი ავიღეთ ამ პერიოდის განმავლობაში. აი წარმოიდგინეთ, რომ ჩვენ სულ ამას ვიძახი ხოლმე, ჩვენ ქართველები 10-15 წლით ნაკლებს ცხოვრობთ ვიდრე ევროპელები. ანუ ვიდრე რაღაცა მდიდარი ქვეყნის ისინი. ეს ჩვენ სანამ გადაცემა დაიწყებოდა ავლობარში ჩამოინგრა სახლის მესამე სართული. ეს ისე შემთხვევით წავაწყე. ხო, ღარიბი ქვეყანა ვართ ხო და მაგას ვიძახი, როდესაც ჩვენ ამაზე ამდენით ნაკლებს ცხოვრობთ, ხო ჩვენ ეს უნდა გვაღელვებდეს. მარტო ომიკრონი და კოვიდი ხო არ კლავს ადამიანს. ჩვენ ის უნდა გვაღელვებდეს, რაც ადამიანს კლავს. და ჩვენ ტოტალურად უფრო ნაკლებს ცოცხლობდით ისედაც კოვიდის გარეშე, ვიდრე ის ხალხი, ვისაც უბაძავთ. ფაქტ შორის მე თქვენი ყოფილი თანაგუნდელი და აწ უკვე გირჩი თავისუფლება, ხო? მეტი თავისუფლების ლიდერია, ხო? ხო ზურა. მე ადრე მქონდა საუბარი და არაჩვეულებრივად ჩამოაყალიბა, ნუ ეს თქვენი ეტყობა ერთობლივი ნაზრევი იყო, ასე მგონია. რას გულისხმობ? სიკვდილიანობა ქვეყანაში. რა იწვევს სიკვდილიანობა საქართველოსში მაგალითად და იგივე ნაკლებად განვითარებულ ქვეყნებში. დაწყებული, ესე იგი, ავარიის ავტოსაგზაო შემთხვევებიდან ჯანმრთელობის დაზღვევის არ ქონის გამო, ამის გამო, უსაფრთხოების არ ქონის გამო, მოკლედ იმდენი იმხელა მსხვერპლია, რაც უნდა იყოს რაღაცი აჯერა. ყველაზე მეტად ჩვენ უნდა გვეშინოდეს სიღარიბის. კოვიდის კი არ უნდა გვეშინოდეს, ჩვენ უნდა გვეშინოდეს ჩვენი საკუთარი სიღარიბის. ანუ ეს არის ჩვენი სიკვდილის მთავარი მიზეზი. და არა კოვიდი. და აქედან გამომდინარე, მაგრამ ახლა კოვიდია პრიორიტეტული სიხარული 30 წელი, სადაც პრიორიტეტულია. მაგაშია საქმე, რომ ნახე საბჭოთა კავშირიდან გამოვედი, სულ სიღარიბაზე გვაქვს საუბარი, ხო? მაგაშია საქმე, რომ ის ღონისძიებები, რომლებიც თვითონ კოვიდის საწინააღმდეგოთ არის წარმოდგენილი, ხო გახსოვს აი მაგალითად, აი ქუჩებს რო რეცხავდი, შენ ჯერა რო საღიაზრის დონეზე ქუჩების მოარიცხვა შეიძლება რამე და აი რამე წვლილი შეიტანა. არა, ეგ უკვე ყველა მიცის, რომ ეს ხო ყველა მიცის. რეალურად იყო ასე. აი პირბადე რო გეკეთა ახლა. ეხლა პირბადე რო გეკეთა. აი რამოდენიმე დღის წინ მაგალითად აი ამერიკის CDC-მ გამოაცხადა რომ არანაირი შინაარსი პირბადის ანუ დაცვით თვალსაზრისი არ გააჩნია. რამდენი ხნის მერე გამოაცხადეს უკაცრავად? ცოტა ხნის წინ გამოაცხადა. ნუ რატო? ნუ ამდენი წელი აბა სიცრუეში ვარ. არა, ეს ხო სისულელი აი მაგალითად მე მიუხედავად იმისა რომ მე ვარ განათლებით ექიმი ხო და მახსოვს ვირუსებს რო სწავლობდი.
თუნდაც სკოლაში, თუნდაც უნივერსიტეტში. რა მიმართულების ექიმი ხართ ეს? Ну, რამშობა ქირურგი ვარ, მაგრამ. ქირურგი ხარ? კი, მაგრამ ანუ სიტყვაზე ვირუსი რა არის? თავისი სახელი და სახელება ნიშნავს იმას, რომ ის გადის ფილტრში. ხდები, ანუ თავისი წყარო ინფორმაცია იმისი არის, რომ ფილტრში გადის. ანუ ფაქტობრივად შეუძლებელია, რომ ჩვენ სინამდვილეში ვირუსისგან გვიცავდეს პირბადე. ანუ ძალიან ბევრი ესეთი კლიშეებია გავრცელებული და პლუს მე ეს აცრები, ხო? ანუ აცრებთან და მიმართებაში როგორი პოლიტიკა აქვს სახელმწიფოს, რომ ფაქტიურად ადამიანებს ნაცვლად იმის, რომ აჯერებდეს, რომ ეს არის მათი გადარჩენის შესაძლებლობა, მწვანე პასპორტები შემოვიტანეთ და გასხოვებული უფლებები დაუწესთ. ანუ ადამიანებს ფაქტობრივად ვაიძულებთ, უფლებრივად გავყავით იმის მიხედვით, ვინ აიცანო, ვინ დაგვიჯერა და ვინ არ აიცანო, ვინ არ დაგვიჯერა. და ეს ჩემი აზრით არის საზოგადოებაში ისეთი ხინჯი შეტანილი სახელმწიფოს, რომ შენ კატეგორია, ანუ ფაქტობრივად სეგრეგაციას რაკეთებ და შენი საზოგადოების იმის მიხედვით და თუ რა აქვს გაკეთებული, ხო, ერთ ნაწილს რაღაც აცრა გაკეთებული, მეორე ნაწილს არა აქვს ხო გაკეთებული და უფლებრივად ეს ამ ადამიანებს ერთმანეთისგან ეხა განარჩევს. ეს ხო ჩემი, ანუ მაგათ სამოქალაქო პოლიტიკური თვალსაზრისით ეს უფრო დიდი პრობლემა მგონია, ვიდრე თქვა ვირუსი. და ნუ არ ვიცი, ჩვენ ხო ხა კოვიდზე არა ვართ, მაგრამ ან კოვიდი ერთ-ერთი გამოხატულება იმის, რომ ჩვენ საზოგადოებაში არ ვლაპარაკობთ, აი ბევრს არ ვლაპარაკობთ. შინაარსობრივად, აი მარტო ან ადამიანებს ვაშინებთ, ან რაღაცას ჭუას ვარიგებთ, რომ ასე მოიქეცი, მაგრამ კითხვებს, რომლებიც ამ ადამიანებს აწუხებთ, არ უპასუხობთ. არა თუ არ უპასუხობთ, მედია ბლოკავს კიდეს, არა მარტო საქართველოს, თელ სოფლიოშია. მოდით მაშინ ზუსტად პირდაპირ მითხარით, ანუ ვინ არ პასუხობს ამ კითხვებს და მედია ბლოკავს, ალბათ Facebook-ი იგულისხმება და ძირითადად მედია საშუალებები. YouTube-ი მედია საშუალებები სოფლიოში, რომელიც ანუ რას ბლოკავენ? აი ჩემს წინა გადაცემაში ხალხსა უმრად იყო მიხელ ცაგარელი. აა და ჩვენ ვისაუბრეთ ახლა მე სხვა შორის ასტროლოგიაში ვერკვევი კარგად და უბრალოდ მინდოდა რომ პოლიტიკური პროგნოზი გაეკეთებინა. მე არ შემიძლია ასტროლოგიას არ ვენდობი. არა, მე არ გახვევთ ერთი წამი ამბავს გიყვებით, ნუ მე ხვეწებით. თქვენი ხართ. არა, უბრალოდ ასტროლოგია გადაგადია ქოთი, ვინ ხართ? მიწის მა როგორ არიცით და როდის ხართ? თევზი თუ არც. როდის ხართ აბადებო? 28 თებერვალს. ხო, თევზები ყოფ ხართ და რანაირ შეიძლება რაღაცა მისტიკის არ გჯეროდეთ, მაგას ვერ დავიჯერებ თუ თევზები. მე ქრისტიანი ვარ, მე ხეხოწები, ეგ ცოდვა. ხო, დვაა. ხო და რელიგიურად ხო? არა, ეგ ცოდვა, გიორგი. რა არის ცოდვა? აი, მაგ რაღაცები რო გჯერათ. აი, ეგ თემა, ეხა მართლა გავშლიდი ამ თემას. საინტერესოდ, მაგრამ უბრალოდ რას გიყვებით? ასტროლოგიაში კარგად ვერ ყვები და დავიწყეთ საუბარი და შევამჩნიე საუბარში, რომ ეს კაცი არ იყო აცრილი. და მკითხე ბატონო მიხეილ, თქვენ აცრილი არ ბრძანდებით მეთქი და არავით არი აცრაო მითხრა და შემდეგ ისე განავრცო ეს თემა რომ მითხრა რომ ეხა მე რაღაცას რომ მოგიყვე შენ ყველაფერი რომ თქვა რასაც ფიქრობო დაგიბლოკავენ ამ გადაცემას. ნუ ხა რა თქმა უნდა ჩვენ ვიცით წესები, ანუ არ უნდა შეიცავდეს გადაცემა ისეთი ტიპის ინფორმაციას, რომელიც საზიანოა თუნდაც პუბლიკისტვის, რომელიც შეიძლება დაიჯეროს, თქვა და შეიძლება არ იყოს ეს ინფორმაცია გადამოწმებული და სწორი. ამიტომ ჩვენ არ გვაქვს უფლება მისი ასე უბრალოდ ეთერში გაშვების. ამის გამო შესაძლოა Facebook-მა მიიღოს გადაწყვეტა რომ დაბლოკოს. სხვათა შორის, რამდენიმე წინადადება, რაც თქვა ბატონმა მიხეილმა, შემდეგ ბევრი ნახვა ქონდა ამ ყველაფერს და მოხდა მისი დაბლოკვა Facebook-ის მიერ. იმიტომ რომ მან თქვა რომ ეს არის შეთქმულების თეორიაზე ესაუბრა, ისაუბრა იმაზე რომ არავით არის კოვიდი, რომ მხოლოდ იმუნური სისტემა ადამიანის და დილას ადრე თუ იღვიძებს და კარგი აურა აქვს და კარგად ცხოვრობს და ჯანმრთელია და ბოროტი არ არის, მას შეუძლია კორონა კი არა, ვერაფერი ვერ მოერევა. აი ეგ შეიძლება, ეგ შეიძლება მეც სახარებაში მაგაზე უკეთესად წერია ბევრი რამე. შეიძლება ეს შეიძლება მეც სასაცილოდ მეჩნობა შეიძლება თქვენ გადაცემის ფორმატში მოსულ ამას ლაპარაკი ალბათ. მაგრამ ჩემი აზრით არ შეიძლება რომ ვინმე მეკ დაბლოკოს. ანუ მე ხო შემიძლია ნებისმიერი სიგიჟე ვილაპარაკო. ეს ხო ჩემი სიტყვის თავისუფლება. კი, კი, ნამდვილად, მაგრამ აი მაგას შესაძლებელი ეხებოდა კონკრეტულად COVID-19. Ну, რასაც არ უნდა ეხებოდეს, წარმოიდგინეთ, აი მე აი ზუსტად მასეთი დამოკიდებულების გამო არიცრება ხალხი. აი, როდესაც ხედავენ, რომ ანუ ესეთი ხელოვნური ვითომ სიმართლის დაცვის მცდელობაა, რომ ვიღაც ადამიანებს არ ალაპარაკებე, ხო? ეს ხო იდეაში ბევრად ამცირებს ნდობას, როდესაც შენ ადამიანს თავაზობ დახმარებას. აი შენ თუ ესე ექცევი ადამიანს, პატივს არცემ მათ. ცაგარელით და რაღაცა იმას რა ქვია, ასტროლოგიით ელაპარაკები. ისინი ხო არასოდეს შენ სერიოზულადაც შემოხედავს. ნიშნავს ახლა ცაგარელს მე პატივს ცემ ძალიან თავის პროფესიაში. ძალიან სერიოზული კაცია უბრალოდ. საზოგადოებრივ დისკუსიას რომელიც მიდის, მაგალითად აი მაგაზე ადამიანებს ნაკლები რეაქცია ექნებათ ცაგარელი რა სიტყვის, მაგრამ როდესაც დაბლოკავენ, აი ცაგარელს. თქვენ ფიქრობთ რომ ცაგარელს გავლენა არა აქვს საზოგადოებაზე?
ну гачния ра категорию сазгадоებაზე ხო რა კატეგორიის არ ვიცი ადამიანებს ვისაც ჯერაც სიტყვაზე ჯადოსი მერ ვისაც ჯერაც ჯადოსი ისინი ადამიანები არიან მოქალაქეები და ანუ არა აქვთ უფლება რომ ჯადოსი ჯეროდეთ აქვთ ყველაფერი და მეც მაგას მოვწეთ ბოლგი რატო არ მისმენთ მე ხო ვიძახი რომ საქართველოს პოლიტიკაში რატო არის ეს დამკვიდრებული რომ საზოგადოებაზე საუბრისას ამ ბოლო დროს ოპოზიციონერ პოლიტიკოსებს ხო თქვენ არ გულისხმობთ მაგრამ შევატყვე რომ საზოგადოებაზე საუბრისას ესე იგი ნაწილი ადანაშაულებს საზოგადოებას რომელმაც სისხლიანი 9 წლის ბრჭყალებში ავტორები უნდათ ისევ რომ მოიყვანონ ხელისუფლებაში და ნაწილი ადანაშაულებს მეორე მხარეს 2012 წელს რო ხმა მიეცით იმათ აი მანდ ხართ თქვენ დამნაშავეები და ანუ დადანაშაულება საზოგადოების და საბოლოო ჯამში რაღაცა დაყვედრებითი ტონი პოლიტიკოსებისგან რომლებაც მართლა 30 წლის მანძილზე ამ ქვეყანაში აი როგორ ვთქვა 50-50-ზე მაინც იყოს ჩემი გადასახედიდან ესე 50-50-ზე არ არის თქვა კარგი და ცუდი საქმეები ანუ ძირითადად ჩვენი ენერგეტიკული ველი ინფორმაციული ველი და ყველა მთელი სფერო რაც არის ნეგატივით არის დატვირთული და ყველგან საუბრობთ რომ ჩვენ ყოველთვის გვიჭირს და ვართ ძალიან ცუდად აი ეს პოლიტიკოსები რომლებიც ხან არ შედიან პარლამენტში ხან შედიან პარლამენტში და ხან ახლა გამოკითხვებს ატარებს ზოგიერთი პოლიტიკოსი რომ შევიდე თუ არა პარლამენტში კი ან არა დამიწერეთო და მოკლედ დიდი ამბები და ამ პოლიტიკურ ცირკს ასე ვთქვათ აყურებენ მაყურებელს შემდეგ რთხოვენ რომ ხმა მისცენ და ამ ბოლო დროს ძალიან აკრიტიკებენ საზოგადოებას რომელიც ახლა თქვენ ახსენეთ რომ არ ვიცი რა კატეგორია უსმენს საგარელსო და თქვენ შეიძლება არ გაინტერესებთ ასტროლოგია, მაგრამ ვიღაცას აინტერესებს იგივე ასტროლოგია. ხო, მაგრამ უყურე გიორგი, თქვენ მე არ მომისმინე. არა, არა. ხო, დემაგოგიურად დაგისვით ცოტა შეკითხვა, ხო? რატო იცი? იმიტომ რომ მე ვამტკიცებდი, რომ ვინც არ უნდა უსმენდეს, მომისმინე ახლა. გისმენთ. კარგი, თოლებ შევხოდე. ვინც არ უნდა უსმენდეს? არა, სინიკური დამოკიდებულება და ბიგძენი და ამიტომ თავისუფლება მივეცი, რომ ეს მეთქვა ზოგადად. ხო, მინდა რომ გამარტივება გავაკეთო. კი ბატონო, გისმენთ. ყურა დღევით მომისმინეთ. მე ვთქვი რომ ვინც არ უნდა უსმენდეს მეთქი საგარელს მეთქი მისთვის სიტყვის თავისუფლების შეზღუდვის უფლება არავის არ აქვს მეთქი ეს მათ შორის Facebook-ს მათ შორის Facebook-ს და საერთოდ არავის და რომ უზღუდავენ მეთქი საგარელს მეთქი ეგ აქცევს მეთქი პრობლემად მეთქი ამ ანუ იმ აზრებს რომელსაც ბატონი საგარელი გამოთქვა და რომელსაც შეიძლება მე არ მჯერა ანუ მე მინდა რომ ის აზრები რომლისაც მე არ მჯერა საჯაროდ ისმოდეს რომ მე მასზე მომისმინეთ ეს მაგრამ მე დაგესვი შეკითხვა ის ადამიანები ვისაც მას აქვს გავლენა შეიძლება თუ არა მოახდინოს არა ეს ბოდიში დამასრულებინეთ ნეგატიური რეაგირება თქვენი რეაქცია ჩემს განცხადებაზე ხო აბსოლუტურად არასწორი იყო ანუ სინამდვილეში მე ხო იმას ვამტკიცებდი რომ საგარელს უფლება აქვს რომ ისაუბროს მეთქი. მიუხედავად იმისა, ვინ უსმენს. მოდი, ვიკამათოთ. ვიკამათოთ, მაგას ვაკეთებ. მე თქვენ გითხარით ასეთი რაღაც. თქვენ თქვით რომ საგარელს უნდა კონდეს უფლება და მე გითხარით რომ საგარელი გავლენიანი ადამიანია თავის სფეროში და აქედან გამომდინარე მისი მოწოდება ანუ მას არ უნდა კონდეს უფლება თქვენი აზრით ტივაქსერობისკენ მისი მოწოდება ნეგატიურად იმოქმედებს ადამიანზე და ხვალ არ აიცრება თქვათ 60 წელს გადაცილებული ადამიანი შეიძლება ანუ თქვენი აზრით საგარელს უნდა აუკრძალოთ თქვენი აზრით საგარელს უნდა აუკრძალოთ არა Facebook-ი ამას ბლოკავს ანუ თქვენ ხომ მითხარით ერთი წამი რომ პოლიტიკოსი ხართ და მე მაინტერესებს რატომ მე მიშნებით ორივენი ვართ ადამიანები ორივენი ვართ სიტყვის თავისუფლება ძალიან კარგად ვიცით ორივენ რას ნიშნავს. თქვენ მითხარით რაღაცნაირად რომ თქვენ რაღაცნაირად პატივცემს თუ უსმენთ თუ ერკვევით ასტროლოგიაში. ანუ რაღაცნაირად უფრო მეტი სიახლოვე გაქვთ იმ თემასთან, რომელზეც მესაუბრებოდით. კი. მე გითხარით რომ მე ამ თემას არ ვიცნობ. არა თუ არ ვიცნობ, არამედ ანუ მიმაჩნია რაღაც ჯადოქრობას, რომელსაც მე არც კი ვაღიარებ, არ მაინტერესებს. ანუ არანა ხომ აქვს ამის უფლება. ამ დროს ადამიან თქვენ იძახით რომ ვიღაც ადამიანი გამოდის და ეს ადამიანი რომელთ თემასთანაც მიმართებაში თქვენ უფრო ახლო ხართ და უფრო კომპეტენტურად გრძნობთ თავს ამბობს რაღაცას რომელიც ამ ადამიანს თქვენი აზრით არ უნდა მიეცეს საშუალება რომ თქვა საჯაროდ თქო ხო ეს ისაუბრეთ არა მე ვისაუბრე რომ მან ისაუბრა თემაზე კოვიდის შესახებ რომელიც გინათო დააფიქსირა დიახ თქვენგან გამომდინარე თქვა მან დააფიქსირა თქვენ რო თქვით რომ არ უნდა იზღუდებოდესო მაგალითად მოვიყვანე მიშა ცაგარელი რომელმაც არ უნდა იზღუდებოდეს ხო და თქვენ ფიქრობთ რომ მოხდა ეს ფაქტი ჩემ გადაცინა გადაცემაში თქო მაგას ვიცი დაიბლოკა ვიდეო და ჩემი აზრით ეს არის ყველაზე ცუდი პრობლემა თუ ეს იყო არ შეიძლება კარგი მაშინ ერთი კითხვა მაქვს მედიამ უნდა განსაზღვროს თუ არა ის რაღაცა
როგორ თქვა ის ნაკადი ინფორმაციის რაც ღირს ის თავისუფლების ასე ვთქვა ჩარჩოები ანუ აბსოლუტურად უნდა მოაშოროს და ნებისმიერი ტიპის ინფორმაცია გაუშვას ეთერში არა მაინტერესებს კი კი პასუხობ ჩემი აზრით ეგ არის თქვენი ვალდებულება რა არის ვალდებულება რომ მაგალითად არა მოდი სხვა თემაზე ბოროტმოქმედიც რო წახალისება მივცეთ ეთერში ერთი წამი ეგრე არ შეიძლება მე ვლაპარაკო მე ვარ თქვენი სტუმარი და მომეცეთ საშუალება რომ გითხრათ ანუ თქვენი ვალდებულება უფლება კი არ მგონია თქვენი ვალდებულება მგონია აი ანტივაქსერები რო არსებობენ ამ ქვეყანაში და ბევრი ნახევარი მოსახლეობის აცრილი რო არის ამ მოსახლეობის ხო ანუ თქვენი ვალდებულება რო ამ ადამიანების წუხილები გაარკვიოთ და გამოიტანოთ სამსჯელოდ ჩემი აზრით არა მარტო თქვენი კონკრეტულად ანუ ზოგადად მედიის თუ რამეს ანუ ამას დიდი პრობლემა ხო არა გვაქვს ამ წამს პანდემია გვაქვს რომლის გამოც მთელი ეკონომიკური შეზღუდვები გვაქვს ხო და თუ რამეზე უნდა ილაპარაკოთ თუ რამე მართლა უნდა გაარჩიოთ გინდა ცაგარელის დონეზე და ჩემი აზრით არა ცაგარელის დონეზე არამედ ბევრად უფრო სხვა დონეზე ანუ მე პარლამენტში იგივეს მოვუწოდებ იმიდან რა ქვია ჩემი ადგილი და ტრიბუნიდან თუ ასე შემდეგ რომ მოდი შევქმნათ ადგილი სადაც სერიოზულად შეიძლება ამ თემაზე ლაპარაკი. არა საგარელის დონეზე, არამედ მართლა სერიოზულად შეიძლება ლაპარაკი. და ჩემზე თქვენი ვალდებულება რომ ეს ამბავი მართლა კომპეტენტურ ადამიანებთან თუ სადმე არსებობენ ეს კომპეტენტური ადამიანები და არსებობენ ეს კომპეტენტური ადამიანები სურვილის შემთხვევაში მოიძებნებიან და დარწმუნებულია თქვენი გადაცემების და ზოგადად რეიტინგი თქვენი იქნება ცაში იმასთან შედარებით ვიდრე ახლა თუ ამ ადამიანების მართლა ინტერესი ძალიან საინტერესო და ამბობთ და ძალიან კარგად გამეცადინებთ ახლა მე გეტყვიდო ცაგარელის დონეზე ცინიკური ტონი გაქვთ როგორც არა რა ზარ მე სერიოზულად ვთქვი არა მართლა ცინიკური ტონი გაქვთ და ეს თქვენი უფლება გაქვთ მე შემიძლია მქონდეს ცინიკური ტონი ასე თუ მივუდგებით მაგრამ ცაგარელის დონეზე არა ცაგარელის დონეზე არა მედიაში ერთ-ერთი სერიოზული ადგილი უჭირავს იგივე ასტროლოგიას ისე როგორც კულტურის გაშუქება სპორტს და კიდევ ბევრ ამას და ცაგარელი ამ შემთხვევაში არის მაქსპეროს წარმომადგენელი სხვა შორის ის ქიმიკოსია ბიოქიმიკოსია სერიოზული სპეციალისტია სხვა შორის ლექციებსაც კითხულობს უნივერსიტეტში მრავალი წელია და თქვენ ექიმი ხართ პროფესიით მაგრამ პოლიტიკაში ხართ ხო თქვენ სხვა რა გაქვთ დამთავრებული რაღაც ისეთი პროფესია ისიც ეგრეა რა და ასტროლოგია მანაც ეგრე ისწავლა და არა ცაგარელის დონეზე არ უნდა იხილებოდესო და კოვიდი არა რა თქმა უნდა ბატონო ვახო ყველაფერი მოქმედებს კოვიდზე. კოვიდი არის რომელმაც აბსოლუტურად ყველაფერი მოიცვა მსოფლიოში, ხო ეგრე? არა კაცო, შეიძლება ყველაფერი შეიძლება. შეიძლება ბატონი ცაგარელი თუ სინამდვილეში სერიოზულად ამაზე დაიწყოს ლაპარაკს, როგორც რაღაცა სხვა სფეროს წარმომადგენელი, არა ასტროლოგი, მაშინ რა პრობლემაა? მან სამედიცინო კუთხით მიუდგა, თუმცა ასევე ეზოთერული კუთხითაც მიუდგა და შემდეგ საღიაზრის დონეზე მე გავიგე ცაგარელი, როგორც ცაგარელი, როგორც გაიგებდა ნებისმიერი ქართველი, რომელმაც იცის ვინ არის ცაგარელი. კი ბატონო, მაგრამ აი თქვა თქვენი მიმართულება გასაგები არის. ხა რაღაცა სხვაგან საერთოდ სხვაგან მინდოდა გააცემა, მაგრამ არა უშავს პრინციპში საინტერესო საუბარია. აი თქვენი მიმართულება გასაგებია გირჩის თქვენი აზრები გამოთქმული განცხადებები იქნება ეს თუ რა პერფორმანსის სახეს მისცემთ ამას მოგწონს ჩვენს მედია საშუალებას და ვაშუქებთ ხოლმე ამას ყოველთვის უთმობთ ხოლმე ეთერებს და საინტერესო არის ნამდვილად ამიტომ მინდოდა მე თქვა ანუ რა ფორმა უნდა ავირჩიოთ იმისათვის რომ ყველანაირი ტიპის ინფორმაცია მოხდეს მედიაში თავი ახლა პირდაპირ ვიტყვი რომ Georgian Times-ი თავისუფალი მედია ახლა მე არ ნაირ შეზღუდვა არაზოს არ მქონია აქ რომ ვინმე ჩამერთო ეთერში ნებისმიერ მხრიდან. და მაინტერესებს რა ფორმა უნდა გამოვიყენოთ იმისათვის, რომ ისა რა ქვია, თუნდაც იგივე Facebook-მა არ დაგიბლოკოს, მაგრამ ყველაფერი ილაპარაკო. აი მაგალითად პარლამენტის წევრები რომ მოიწვიოთ, რომლებსაც COVID-ზე აქვთ განსხვავებული აზრი. ასეთები მოიძებნებიან ოპოზიციის შიგნითაც, მაგალითად, როდესაც ჩვენ ქონდა განსხვავებული აზრი, აი თუ გახსოვთ 2020-ის არჩევნების კამპანია სანამ დაიწყებოდა 19-ის ბოლოს, როდესაც კოვიდი გამოჩნდა. ჩვენ ვიყავით ერთადერთი პარტია, პოლიტიკური პარტია, რომელსაც ჰქონდა პოზიცია კოვიდთან დაკავშირებით. ფაქტობრივად მთელი ოპოზიცია გადავიდა ქართული ოცნების პოზიციაზე, ანუ ხელისუფლების პოზიციაზე და ქართულ ოცნებას თხოვდა მეტსიმკაცრეს. ანუ თუ ქართული ოცნება არ მოდის სალაპარაკოდ, ოპოზიცია ხო შეიძლება რომ მოვიდეს და ამ თემაზე, რომელიც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პოლიტიკური საკითხია, ვიმსჯელოთ. თქვენ ხო იცით, რომ სხვა არავის ჩამოყალიბებული პოზიცია კოვიდთან დაკავშირებით, გარდა გირჩისა არა აქვს. ანუ განსხვავებული. თან ისეთი, რომელიც არ შეცვლილა ბოლო 2 წლის განმავლობაში. ანუ ერთნაირი პოზიცია გვაქვს, უბრალოდ ინფორმაციით და მონაცემებით შეივსო ეს პოზიცია.
და ჩვენ მზად ვართ რომ ამ თემაზე ვისაუბროთ. კაი მეორად კიდე თქვენ პოზიციაში შესახებ რომ აყურებელს შევასწროთ. ჩვენი პოზიცია არის ძალიან ასე ვთქვათ მარტივი. ეს ვირუსები ზოგადად ადამიანებისთვის არის ძალიან ბუნებრივი პრობლემა. მაგრამ ჩვენ ახლა გავიგეთ რაც არის, ანუ შეიძლება პირველ დღეებში არ ვიცოდით, მაგრამ უკვე მონაცემებით აკროვდა და ნებისმიერი შეზღუდვა, რომელსაც ახლა ხელისუფლება აწესებს, ამ ვირუსის ვითომ საწინააღმდეგოდ, ფაქტობრივად არის კონტრპროდუქტიული. უფრო მეტი სიცოცხლე გვიჯდება, ადამიანების მეტი სიცოცხლე გვიჯდება, ვიდრე ჩვენ რომ გავაგრძელოთ ჩვეულებრივ ცხოვრებას. ეს არ არის მარტო გირჩის პოზიცია, ეს არის მაგალითად დაახლოებით ამ პოზიციით იცხოვრა ეს წლები შვედეთმა. ეს პოზიცია, როგორც ალტერნატიული პოზიცია, ჩამოაყალიბა ჰარვარდის, კემბრიჯის და ოქსფორდის უნივერსიტეტების ეპიდემიოლოგებმა, რომელსაც 60,000 ექიმამ სოფლიოში მოაწერა ხელი, რომელიც ეწინააღმდეგება ეს მეინსტრიმულ პოზიციას. მაგრამ აქ რას ამბობს, რომ მოდი დავიცვათ ის ადამიანები, ვისაც ყველაზე მეტად საფრთხე ემუქრება. ესენი არიან ასაკიანი ადამიანები ჯანმრთელობის პრობლემებით. და ყველა დანარჩენმა ვიმუშაოთ რამდენით შეგვიძლია მაქსიმალური, რომ ამ ადამიანებს მივხედოთ. აი ეს არის პოზიცია. რომ მოდი ყველამ ვიმუშაოთ და რომ დავეხმაროთ იმ ადამიანებს, ვისაც ამ პანდემიის დროს ყველაზე მეტი რისკი აქვს პრობლემის. შვედეთის სახელმწიფო მოახერხა ეს, ხო? შვედეთმა ფაქტობრივად ამ რეჟიმში გაიარა უზარმაზარი კრიტიკის, რა ვიცი, ქარცელში და ასე შემდეგ. ხო, აკრძალა რეგულაციები ერთი პერიოდი. ხო, ანუ არ აკრძალა, მოკლედ, ის შეზღუდვები, რომელიც დააწესა ფაქტობრივად მის გარშემო თელმა. ხო, ანუ რეგულაციები აკრძალა, ხო? ანუ არ დააწესა, აკრძალა. ხო, აკრძალა. ხო, და ჩვენ თუ შვედეთმა ეს მოახერხა, რომელიც მართლა ჩვენზე 15 ჯერ მდიდარია, ხო? ჩვენ ამის ფუფუნება ფიზიკურად არ გაგვაჩნია. ეს არის ჩვენი პოზიცია მარტივი. ბოლო კითხვა დამჭა ბატონო ახოსთან და ახლა ეუბნებოდი რა, ხო შეიძლება წამყვანი ხარ გადაცემს. დასვი შეკითხვა დაელოდე პასუხს, მე რა ჩაიკითხე და ეს არის ჩემ პროფესიის უმაგას ვაკეთებ, მაგრამ ასეთ გადაცემაში თავს უფლებას ვაძლევ დიალოგში შევიდე. ბატონო ახო და იმედი არ გაწყენინე წეგა. ესე იგი, მე ერთი მთავარი კითხვა მაქვს თქვენთან. პანდემიაზე ვილაპარაკეთ და ახლა პოლიტიკურ პანდემიას შევეხოთ, რა ეშველება ქართულ პოლიტიკურ პანდემიას, მაშინ როდესაც ოპოზიცია ბოიკოტირებს, ოპოზიცია შედის ის მერე პარლამენტში, ოპოზიცია ვერ ამარცხებს ხელისუფლებას და ოპოზიცია ნაწილს სასამართლოში აქვს საქმე. აი შეიძლება რომ 2022 წელი დაიწყო და მე მაინტერესებს თქვენი პოზიცია. რას ელოდებით წელს და ფიქრობთ თუ არა იმას, რომ ოცნების ხელისუფლება, რომელმაც უკვე მერამდენე მესამე ვადაზე წავიდა, რეალურად ამ ოპოზიციას არ შეუძლია მისი დამარცხება უახლოეს პერიოდში. არა, ეს სიტუაცია არის ფაქტობრივად ბოლო 9 წლის განმავლობაში უცვლელი რა, ანუ რაღაცნაირად რაღაც გაყინული მდგომარეობაა. ну ეს მიხეილ სააკაშვილის ჩამოსვლა ჩვენი პოზიცია ალბათ იცით, ну ალბათ კულმინაციაა ამ პოლარიზაციის და თქვათ შეუძლებელი გონია რომ 2022 წელი იგივე რეჟიმში გაგრძელდეს ჩვენი აზრით, რაღაც უნდა შეიცვალოს და თქვენს კითხვაზე ჩვენ რა შეგვიძლია ამ სიტუაციაში გავაკეთოთ, ერთადერთი შეგვიძლია რომ ჩვენ გავძლიერდეთ, ანუ ფაქტობრივად ჩვენ ვიზრუნოთ შემდეგ არჩევნებზე და მოვემზადოთ კარგად შემდეგი არჩევნები. აი თქვენი აზრით დარჩა რაიმე ელექტორატი პოლიტიკური, რომელშიც აი რომელიც არ არის დაკავებული. თქვათ, დარწმუნებული ვარ, ანუ ჩემი აზრით, აი თქვათ მიხეილ სააკაშვილის და ქართული ოცნების ელექტორატი, ანუ ჯამში არის ერთი თემის გარშემო შეგროვილი ადამიანები. ისინი ერთმანეთისგან პოლიტიკური შეხედულებებითაც კი არ განსხვავდება, ანუ ქართული ოცნების და ნაციონალური მოძრაობის ამორჩევლები ერთმანეთისგან პოლიტიკური შეხედულებებითაც კი არ განსხვავდებიან. ისინი განსხვავდებიან ლიდერის შესახებ გემოვნებით. ანუ მართლა ეს მდგომარეობა. ქარიზმა. ანუ ერთ მოწონს სხვადასხვანაირი ქარიზმა. სხვადასხვანაირი ლიდერი მოწონს, ნუ ნაწილს მოწონს ბიძინა ივანიშვილი, შედარებით ნაკლებად. ისინი დაკავშირებიათ ეს ოდესმე წარსულთან, აი მაგალითად იგივე თუნდაც შევარნაძის პოლიტიკა, ზვიად გამსახურდიას პოლიტიკა. აი რამე პარალელები თუ დაგინახავთ? აი ეს რაღაცა ქარიზმა მატულობის და რადიკალიზმის კულტურა. არა, მე ადამიანური ნაწილზე ნაკლებად მიქცევა ყურადღება. უბრალოდ საბოლოო ჯამში პოლიტიკა, ემსგავსება ერთმანეთს ძალიან. აი მაგალითად, რასაც ახლა ქართული ოცნება აკეთებდა, ზუსტად იგივე საკეთებდა ნაციონალური მოძრაობა, თავისი ან იმ შეცდომებს უშვებს და ისე მოქმედებს ასე. აქედან გამომდინარე, რატო უყვებოდი ამას გიორგი, რომ
ჩემი აზრით, თუ ეს პოლარიზაცია დასრულდება, ანუ პოლიტიკური ველი ძალიან მნიშვნელოვნად გადანაწილდება. ანუ თუ ადამიანები დაინახავენ, რომ მიხეილ საქაშვილი აღარ არის, ხო, ზუსტად მაგაშია საქმე, როგორ უნდა დასრულდეს. ანუ ეს თამაში ვეღარ უნდა გაგრძელდეს, რა თამაშიც ეს ბოლო 9 წლის განმავლობაში მიდის. და თუ აი ეს გამოჩნდება, რომ ეს თამაში ვეღარ გრძელდება, მან რაღაც ფორმა უნდა შეიცვალოს და ამ შემთხვევაში მე ვფიქრობ, რომ შემდეგი არჩევნებისთვის რადიკალურად უფრო განსხვავებული პოლიტიკური სურათი უნდა მივიღოთ. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო პასუხია. 9:30 საათი გავატარეთ კამათში, მაგრამ ეგეც სასიამოვნო იყო.